მოგესალმებით ძვირფას მაყურებლებო. დღევანდელ ვიდეოში მინდა გიჩვენოთ არსებები, რომელთა არსებობის შესახებ არაფერი იცოდით. თუმცა სანამ დავიწყებ, ტრადიციულად მინდა გთხოვოთ, რომ მოიძონოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი, რათა არ გამოჩნდეთ მორიგი საინტერესო ვიდეოები. ახლა კი დავიწყოთ. ჩრდილოეთ მექსიკაში მეცნიერებმა აღმოაჩინეს ძალიან უცნაური არსება. ამ არსებას ჭიაყელის ტანი, ხოლო წინა თათები ხვლიკის თათების მსგავსი აქვს. როგორც წესი, ეს არსება მიწისქვეშ ბინადრობს და ძალიან იშვიათად ნახოთ მიწის ზედაპირზე. ითვლება, რომ გველი, რომელიც მიწისქვეშ დაძურება, არის ამ ჭიაყელა ხვლიკის ბუნებრივი მტერი. ადგილობრივები ამ არსებას აილოტს ეძახიან და სჯერათ, რომ ის შეიძლება ადამიანს შიგნით შეუძრეს, თუმცა დღემდე ოფიციალურად ასეთი შემთხვევა არ დაფიქსირებულა. ძირითადად ეს არსება მიწაში დაძურება და იკვებება სხვადასხვა მწერებით. შემდეგი უცნაური არსება კი ზღვის დოლარია. ოდესმე ხსმენიათ მის შესახებ? ეს იდუმალი არსება ადამიანებს ძალიან იშვიათად ენახება, თუმცა კალიფორნიაში მცხოვრემ ადამიანმა ცოტა ხნის წინ შეძლო მისი ვიდეოზე და ფიქსირება. ერთი შეხედვით ეს არსება მოგვაგონებს პატარა ზღვის ზღარბს ათასობით პატარა ფეხით, რომლითაც წყლის ფსკერს გადაადგილდება. გარდა იმის, რომ ეს არსება ძალიან უცნაურად გამოიყურება, ისინი ასევე შესანიშნავი მხატვრები არიან. ზემოდან მათ ახატიათ ფოთლის მაგვარი ფიგურა. ერთი შეხედვით ადამიანმა შეიძლება იფიქროს, რომ მას ფიგურა სპეციალურად დაახატეს. ამ არსების ნახვა ძალიან დიდი იშვიათობაა, ასე რომ თუ ოდესმე საშუალება მოგეცემათ, რომ ეს არსება ახლოდან ნახოთ, გირჩოთ, რომ ეს შანსი ხელიდან არ გაუშვათ. ახლა კი მეგობრებო, გიჩვენებთ ერთ-ერთ ყველაზე მახინჩ თევზს, რომელსაც ვარასაბუს ეძახიან. ამ თევზს აქვს მომწვანო მოშავო კანის შეფერილობა და პატარა ბასრი ეშვები. ასევე მას აქვს პატარა წერტილი თვალები, რომლებიც თითქმის არ ჩანს. მოკლედ რომ ვთქვათ, ეს თევზი საკმაოდ შემზარავად გამოიყურება, თუმცა იაპონელებს ეს თევზი ძალიან უყვართ მისი სპეციფიური სუნის და გემოს გამო. იმისთვის, რომ საჭმელს განსაკუთრებული არომატი და ვიზუალი მისცენ, იაპონური რესტორნები მას საჭმელს ცოცხალ მდგომარეობაში ამატებენ. ამ თევზს ასევე გამომშრალ მდგომარეობაში შეხვდებით სხვადასხვა სუპებში. მიუხედავად ასეთი შემზარავი შესახედაობისა, ეს თევზი ითვლება ერთ-ერთ ყველაზე გემრიელ დელიკატესად. მისი საშუალებით იაპონია უამრავ ტურისტს იზიდავს, რომლებსაც ამ თევზის დაგემოვნება უნდათ. ტაილანდის წყლებში ბინადრობს ერთი ძალიან საინტერესო თევზი, რომელსაც ლეპტოცეფალუს უწოდებენ. ეს გამჭვირვალე თევზი სიგრძეში 30 სანტიმეტრამდეა და ძირითადად პლანქტონებით იკვებება. შეხებისას მისი კანი ძალიან მარტივად ზიანდება, ამიტომაც მისი გამოკვლევა ძალიან დიდ სირთულეს წარმოადგენს. ლეპტოცეფალუსი არცერთ სხვა დედამიწის ბინადარს არ ჰგავს. მისი გამჭვირვალეობის და უნაზესი კანის გამო ამ თევზს არ ჰყავს ბუნებრივი მტერი. ახლა კი მინდა გიჩვენოთ უსაყვარლესი არსება, რომელსაც მარმოსეტს უწოდებენ. ეს პატარა მაიმუნი ცხოვრობს სამხრეთ ამერიკის ტროპიკულ ტყეში. ისინი დაახლოებით აგვის ზომისები არიან, თუმცა მიუხედავად მათი ზომისა, ისინი ძალიან საინტერესო არსებები არიან. ეს პატარა მაიმუნები ძალიან სოციალური ცხოვრებით ცხოვრობენ. ერთ ოჯახში საშუალოდ 15 ასეთი პატარა მაიმუნი ცხოვრობს. ისინი საშუალოდ 2 მეტრ სიმაღლეზე ხტებიან და ხეებიდან ხეებს უპრობლემოდ დაძვრებიან. ამ მაიმუნებს ძალიან ძლიერი მხედველობა აქვთ. მათ შეუძლიათ დაინახონ ისეთი ფერები, რომლებსაც ადამიანები ვერ ხედავენ. თუმცა ყველაზე გასაოცარი მათი ხმა. მარმოსეტს მარტივად შეუძლია ფრინველის მაგვარი ხმის გამოცემა. მოდით, ახლა კვლავ წყალქვეშ დავბრუნდეთ. გაიცანეთ ხრუბელი არფა. ეს არსება დიამეტრში შეიძლება 2 მეტრამდე გაიზარდოს, ხოლო წონაში 200 კილოგრამამდე. ამ არსების უნიკალურობა მისი ფორმაშია, რომელიც მუსიკალურ ინსტრუმენტს, არფას მოგვაგონებს. მას აქვს რამდენიმე ისეთი თვისება, რომელსაც მეცნიერები ბოლომდე ვერ ხსნიან. მაგალითად, მას შეუძლია წყალი ტოქსინებისგან გაწმინდოს. ასევე ის წყლიდან აშორებს მავნე ბაქტერიებს და პარაზიტებს. გარდა ამისა, ის შეიძლება მომავალში ადამიანებს სიმსივნის დამარცხებაში დაეხმაროს. ხოლო ეს არსება აღმოაჩინეს ავსტრალიის ერთ-ერთ სანაპიროზე. თავიდან ვიდეოს ავტორს ეგონა, რომ ეს პლასმასის ნარჩენი იყო, თუმცა მალევე შეამჩნია, რომ ეს რაღაც ცოცხალი იყო. ვიდეო მალევე ვირუსული გახდა. ზუსტად არავინ იცოდა, თუ რა არსება იყო, ან საერთოდაც უსაფრთხო იყო თუ არა მისი ხელში დაჭერა. იმის გამო, რომ მისი ზუსტი სახელი არავინ იცის, შეიძლება ვთქვათ, რომ ის კიბოსნაირი გამჭვირვალე არსებაა, რომელსაც ძალიან უჩვეულო ფორმა აქვს. ერთ-ერთმა მყინთავმა მადაგასკარიდან წყალში აღმოაჩინა ძალიან უჩვეულო რამ.
ნახევრად გამჭვირვალე არსებები ერთმანეთთან ძალიან ახლოს დაცურავდნენ და ქმნიდნენ ძალიან ლამაზ ფიგურას. ყვინთავს თავიდან ეგონა რომ ეს პლასმასის ბოთლები იყო, თუმცა როდესაც ახლოს მივიდა სრულიად სხვა სურათი დახვდა. ეს ვიდეო კიდევ ერთხელ ამტკიცებს იმას, თუ რამდენად ბევრი რამ არ ვიცით წყალქვეშა სამყაროს შესახებ და მეცნიერებს კიდევ რამდენი გრანდიოზული აღმოჩენა ელოდებათ წინ. ამასობაში დასასრულს მიუახლოვდით. იმედი მაქვს მოგეწონათ ვიდეო. თუ ეს ასე იყო, არ დაგეზეროთ დალაიქება და არ ხის გამოწერა, რათა არ გამორჩით მორიგი საინტერესო ვიდეოები. მეკიდროები და გემშვიდობებით. ნახვამდის.